მოგზაურები, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს. მე თეატრისა ინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალ სტორმეძე სოსო კაციდაძესთან ერთად. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დელეგაციის წევრებმა დანიის ქალაქ ორჰუსში იკურდეს. შიდა ქართლის საინფორმაციო სააგენტო ქართლიჯის ინფორმაციით, დელეგაციის 47 წევრიდან სამშობლოში 3 არ დაბრუნებულა. 19-დან 21 ივლისამდე დანიაში ლადო ვარძელაშვილის სამინისტროს დელეგაცია გორის დილასა და ადგილობრივ კლუბ ორჰუს შორის მატჩზე დასასრება ჩავიდა. დელეგაციის ერთი წევრი სუპერმარკეტში მაისურებისა და ქამრების ქურდობისთვის დააკავეს. დაკითხეს და შემდეგ ჯარიმა დააგიწრეს. კიდევ ერთი წევრი კი მალულად ჩეხეთში გადაფრინდა და ევროპაში დარჩა. დანიაში მომხდარი ინციდენტი ქართლიჯისთან საუბარში დაადასტურა გორის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ თემურ ხაჩიურმა. რამდენიმე წუთის წინ კი მეცხრე არხი დაუკავშირდა გორის დილას პრეზიდენტ ზურაბ დალაქიშვილს, რომელმაც დანიის ინციდენტთან დაკავშირებით საუბარი არის სურვა და განაცხადა, რომ ამ საკითხზე მეცხრე არხის კითხვებით შეწუხებულია. ის წევრები იყვნენ თუ არა ნამდვილად დაკავებულები დანიის პოლიციის მიერ ქურდობის გამო? არაფერი დაკავებულები არ იყვნენ, არასდროს. რამდენი ადამიანი იყო წასული დელეგაციაში, რამდენი იყო? და დაკითხვაზე ხო არა ვარ, კაცო, არავით არის 26 წელი, არაფერი ქულმა არ ვაკეთებ კომენტარს, რა იცოდეთ, სანამ მეორე ან მეორე თამაში არ გვექნება. არავითარია რა, ისე ვარ გადამაციაში ხართო, დაღდა თარმცარია. ეს საპასუხისმგებლო მატჩი გვაქვს ძალიან განმეორებითი და როგორც გინდა გამიგეთა. გასაგებია, მაგრამ ეს იმას ხალს არ უშლის, რომ კითხვებზე გიუპასუხოთ ბატონო ზურაბ. არავითარ, რატო გამომძიებელი ხარ? არა ვარ გამომძიებელი, ჟურნალისტი ვარ. არა, არ გიპასუხებ ახლა, რო არ გიპასუხო რა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ციციკაშვილი, რომელიც უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ საკითხის ირგვლივ. საბა, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს პიროვნებები, რომლებიც დაკავებულები იყვნენ, როგორც ჩემთვის ცნობილია, ერთ-ერთი მათგანი გადავიდა ისევ გერმანიაში. ფათაშორის დელეგაცია გერმანიიდან წავიდნენ დანიის რესპუბლიკაში, იმიტომ რომ მანამდე გორის დილას გერმანიაში ქონდა შეხვედრა, იქ ქონდა შეკრება და შემდეგ გადავიდნენ დანიაში. მინდა ჩვენ ასევე გავავრცელოთ ინფორმაცია ერთ-ერთი პიროვნების ჩეხეთში გაფრენასთან დაკავშირებით. ეს ინფორმაცია არის დადასტურებული, არის უტყუარი ინფორმაცია. ჩვენ ასევე საუბარი ქონდა დანიის ნაციონალურ პოლიციასთან, გვაქვს მიმოწერა, ჰქონდა სატელეფონო საუბარი, ფათაშორის გამოგვეხმაურნენ და კონკრეტულ ოფიციალურ განცხადებას ისინი ოფიციალურად მოგწერენ, ხოლო კონკრეტულად რა საუბარი ჰქონდა ჩვენ მათთან ამ ეტაპზე, მე ამას არ გავახმაურებ. და ეს ალბათ დღის განმავლობაში მოხერხდება მათი ოფიციალური კომენტარის გაკეთებაც. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს 47 კაცი იყო ეს გულშემატკივრები მხოლოდ და მხოლოდ ოფიციალური პირები, რომელიც დაკომპლექტებული იყო შიდა ქართლის კონსტიტუციური საფრთხეების დეპარტამენტის უფროსის მიერ, კერძოდ დუჩიძის მიერ დაკომპლექტებული. დუჩიძე ამ ამბავს შეეწირა და ის გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან. ესეც არის ერთ-ერთი ახალი ინფორმაცია, რომელზეც ასევე ჩვენ დამატებით მივიღეთ ამის შესახებ და პასუხი სწორედ აი ამ ინციდენტის გამო აგო ამ ადამიანმა. რა შეეხება დეტალებს თუ რა მოხდა, ერთ-ერთი მაღაზიიდან, სუპერმარკეტიდან დელეგაციის წევრებმა მოიპარეს ქამარი და მაისურები. დაახლოებით, როგორც მე ვიცი და ეს უშუალოდ იმ ადამიანისგან ვიცი, რომელიც იმყოფებოდა ამ დელეგაციაში, დაახლოებით იყო $30-40 ღირებულების. მათ დაეკისრათ ჯარიმა, ესე რა ზომით არის, ხა რა მუხლით არის დანიის სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით, ეს ჯერჯერობით არ არის ჩემთვის ცნობილი, მაგრამ მათ დაეკისრათ ჯარიმა. არის ეს ადმინისტრაციული თუ კოდექსის მიხედვით, ამაზე მე ჯერჯერობით ვერაფერს გიპასუხებ. ჯარიმის შემდეგ ეს ჯარიმა იქნა გადახდილი და შემდეგ ერთ-ერთი პიროვნება დაბრუნებული, მათ შორის გორელი. გიორგობიანი, ისევ გითხარით, არის თბილისელი, რომელიც არის დაზუსტებული გვარი და დაზუსტებული პიროვნება. ის გადაფრინდა გერმანიაში და ის გერმანიიდან დაბრუნდა თუ არა საქართველოში, ჯერჯერობით ეს დეტალი არ ვიცი, მაგრამ ვიცით, რომ გადაფრენილია გერმანიაში.
დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენე პირდაპირ ეთერში შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბა ციციკაშვილი საუბრობდა. განაგრძობთ გამოშვებას კახეთში სტიქიით დაზარალებული სოფლების დიდ ნაწილს ელექტროენერგია, წყალი და გაზი ამ დრომდე არ მიეწოდება. მოსახლეობა, რომელსაც მოსავალი თითქმის სრულად გაუნადგურდა, უკვე შიმშილი საფრთხეზე საუბრობს. თელავისა და გურჯაანის რაიონებში მიმდინარეობს დაზიანებული შენობების რეაბილიტაციის სამუშაოები. დღესდილიდან ვრცელდებოდა ინფორმაცია სამუშაოების შესრულებისას დაშავებული 24 წლის გიორგი გოგილაშვილის შესახებ. მეცხრე არხის კახეთის ბიუროს კორესპონდენტი თეა ლავერდაშვილი ახლა გურჯაანის ავადმყოფოშია და დეტალების გარკვევას ცდილობს. ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებით. თეა, მოგესალმებით. როგორია დაშავებული ჟამთველობის მდგომარეობა და ზოგადად როგორია შექმნილი სიტუაცია? შედეგები სალიკვიდაციო სამუშაოებისას დაშავებული 24 წლის გიორგი გოგლიაშვილის ჯამრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. ახალგაზრდა ეგრეთ წოდებული სოლიდარობის ჯგუფის წევრი იყო და ის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე მუშაობდა. მას ხედაეცა და გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოშია გადმოყვანილი. ექიმების განცხადებით ახალგაზრდის სიცოცხლეს და ჯამრთელობას საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება დაზარალებულ მოსახლეობას, ჩვენ დღესდღეობით მიმყოფებით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაჩნაძიანში. ეს სწორედ ის სოფელია, რომელიც სტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა და ადგილობრივები ყვებიან, რომ სტიქიის შემდეგ მათი საყოფაცხოვრებო პირობები უკიდურესად დამძიმდა. გარდა იმისა, რომ ამ სოფელს ამ დრომდე არ მიეწოდება ელექტროენერგია, სასმელი წყალი და ბუნებრივი გაზი, მოსახლეობას შეექმნა პროდუქტის პრობლემაც. ადგილობრივები ყვებიან, რომ მათი შემოსავლის და თავის რჩენის ერთადერთი საშუალება იყო სოფლის მეურნეობა და იმის გამო, რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმიდამო ნაკვეთები 100%-ით არის განადგურებული, ათეულობით ოჯახი ფაქტიურად შიმშილის ზღვარზეა დარჩენილი. ამასთან ერთად მოსახლეობის უკმაყოფილებას იწვევს პროდუქტის დარიგების პრინციპი, რომელიც ხელისუფლების ორგანიზებით მიმდინარეობს. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებული მოსახლეობა. მე შოკი, ფქვილი, ის ყველაფერი. არ მისცეს. როგორ არა ვარ ჩიმშილის ზღვარზე, ვინ რას მოგვიტანს შვილო? არაფერი არ არის. არაფერი, რა ჭამოს ხალხი? ნახევრად კი არა, მეტად. სტუმშივრები ვართ, რა უნდა ითქვას. ძალიან გვიჭირს. ყველა. ვერ იტყვით, რომ ყველა გაჭირვებულია. დახმარება საკმარისი არ არის, ეს არის მინიმალური თანხა ელემენტარული საარსებო. მართალია, დაზარალებულ სოფლებში არეობს ინტენსიური რეჟიმით სარეაბილიტაციო სამუშაოები და მიმდინარეობს საცხოვრებელი ჯერ კიდევ ათეულობით საცხოვრებელი სახლი რჩება სახურავის გარეშე და მიუხედავად იმისა, რომ 24 საათიან რეჟიმში მუშაობს სპეციალური კომისიები, რომელიც ბარავს ითვლის ამ დრომდე, ზუსტი ოდენობა ჯერ კიდევ ცნობილი არ არის. დიდი მადლობა, თეა ალავერდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში კახეთიდან. განაგრძობთ გამოშვებას რამდენიმე დღის წინ მომხდარი სტიქიური მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის მიზნით სახელმწიფო ბიუჯეტში 162 მილიონი ლარი იქნება მობილიზებული. ამ თახიდან 82 მილიონი ლარი საბიუჯეტო სახსრებია, ხოლო 80 მილიონი დონორების დაფინანსება. საქართველოს პარლამენტში დღეს ბიუროს ხდომაც შედგება ბიუჯეტის შესატანის ცვლილებებზე დეტალურ ინფორმაციას დეპუტატები ფინანსთა მინისტრისგან მოისმენენ. თორნიკე კვერეჩხელაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლა პარლამენტში იმყოფება. თორნიკე, მოგესალმები. თუ არის ცნობილი კონკრეტულად რაზე დაიხარჯება ბიუჯეტში გამოყოფილი თანხები და რა შეფასებებს აკეთებენ დეპუტატები? მილიონი ლარი, ეს ის თანხა, რომელიც კახეთში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას მოხმარდება. აქედან 82.3 მილიონი ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსება, ხოლო 80 მილიონი ლარი დონორების დახმარებით გამოიყოფა. სწორედ გია ცაგარეიშვილს ეს ამ 80 მილიონი ლარის წარმომავლობა აფიქრებს, რადგან ის აცხადებს, რომ 80 მილიონი ლარი ეს არის მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი კრედიტი, რომელიც უნდა მოხმარებოდა არა სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას, არამედ კახეთის განვითარებას. ჩვენ შეგვიძლია გია ცაგარეიშვილის კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. რაც შეეხება ამ თანხების მობილიზებას და თვითონ სტრუქტურას, 162 მილიონისა, ნუ ბატონები ხელისუფლებიდან ამბობენ, განმარტებით ბარათში ისინი წერენ, რომ 80 მილიონი თითქოს და მსოფლიო ბანკის მიერ იქნება გამოყოფილი, რაც არის სიცრუე, 80 მილიონი უკვე გამოყოფილია. თუმცა არა ამ კატასტროფის შედეგების ლიკვიდაციის კუთხით, არამედ კახეთის განვითარების პროექტის დაფინანსების კუთხით. ეს არის სასესხო ხელშეკრულება, რომელიც რატიფიცირებული იქნება დაახლოებით 7-8 თვის უკან, ჯერ კიდევ საქართველოს პარლამენტში.
ჩვენ 80 მილიონის შესახებ კითხეთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს სურაბ მელიქიშვილს, თუმცა მან პირდაპირ კითხვისგან პასუხის გაცემისგან თავი შეიკავა და გვითხრა, რომ ყველა სტიქი დაზარალებული ადამიანი მიიღებს ახმარებას, როგორც სახურავის გადახურვას, ასევე ისინი მიიღებენ სურსაც. რა შეეხება ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის, რამდენიმე წუთში ისინი ელოდებიან ფინანსთა მინისტრს, სწორედ ფინანსთა მინისტრს დაუსვამენ კითხვებს, თუ როგორ აპირებს ხელისუფლება 62 მილიონის მობილიზებას სტიქით დაზარალებულთა დასახმარებლად. რა შეეხება კონკრეტულ ახალ ბიუჯეტს, რომელიც სტიქით დაზარალებულებს უნდა მოხმარდეს 5 ივლისს, პარლამენტი დაამტკიცებს რიგარე შეცდომაზე. სოსო, მადლობა. საბიუჯეტო ცვლილებების შესახებ პარლამენტიდან თორნიკე კვერენჩხელაძე საუბრობდა. სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის თანამდებობა კი ისევ ვაკანტურია. ლევან ბეჟაშვილის შემცვლელი პარლამენტის თავმჯდომარის წარდგინებით დეპუტატებმა უნდა დაამტკიცონ. სავარაუდოდ ეს ხვალინდელ რიგარეშე სესიაზე მოხდება. მანამდე კი კულუარულად უკვე საუბრობენ, რომ შესაძლოა სახელმწიფო აუდიტის გენერალურ აუდიტორად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ლაშა თორდია დანიშნონ. განიხილება კიდევ ერთი კანდიდატურა გიორგი ლაცაბიძე, რომელიც ბეჟაშვილის მოადგილე იყო და დღემდე პოსტიკავებს. მანამდე კი ლაცაბიძე გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე და პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსი იყო. პარლამენტიდან იმედა დარსალია ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. იმედა, მოგესალმებით. რა პროგნოზებს საკეთებენ ქართველი დეპუტატები საკადრო ცვლილებასთან დაკავშირებით? პარტიურად უკვე ცნობილია კანდიდატურა, რომელსაც პარლამენტი ხვალგანიხილავს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. ეს გახლავთ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ლაშა თურდია. ჩვენ რამდენიმე წუთის ლაშა თურდიას კომიტეტში ვისაუბრეთ. პირად საუბრებში მის კომიტეტის წევრები ადასტურებენ ამ ინფორმაციას, თუმცა ასევე ვისაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს, ზურაბ მელიქიშვილს, რომელიც ამბობს, რომ ის ვერც დაადასტურებს და ვერც უარყოფს ამ ინფორმაციას, რადგან ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის პრეროგატივა. როგორც იცით, გუშინ თანამდებობიდან გადადგა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი ლევან ბეჟაშვილი და მის ადგილას სახელდებოდა ნათია მორგელაძის კანდიდატურა, თუმცა დღეს ეს ინფორმაცია უკვე აღარ დასტურდება და ფაქტიურად უკვე საუბარია ლაშა თორდიას კანდიდატურაზე. დიდი მადლობა. იმედა დასწალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გეორგანიზაციის პროგრამების დირექტორის დინა ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება გაავრცელა, სადაც ხატისკაცის დათხოვნის მიზნად ორგანიზაციულ შეუთანხმებლობას ასახელებს. ჩვენი გუნდის ერთობლივი ძალისხმევის დამსახურება ის მიღწევები და საზოგადოების ნდობა, რომელიც ორგანიზაცია მოიპოვა. ამავე დროს ჩვენ გვაღალვებს ის განცხადებები, რომელმაც საფრთხე შეიძლება შეუქმნას ორგანიზაციის იმიჯს და საქმიან რეპუტაციას. სწორედ ამიტომ გადაწყვეტთ გამოხმაურებოდით დღეს გაკეთებულ განცხადებებს და საჭაროდ გამოგვეხატა ჩვენი პოზიცია ორგანიზაციაში მიმდინარე შიდა პროცესებთან დაკავშირებით, წერია ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ სპეციალურ განცხადებაში. თავად ნინა ხატისკაცისთვის უცნობია სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი. ამბობს, რომ რამდენიმე წლიანი მუშაობის მიუხედავად მას გაფრთხილებაც კი არასდროს მიუღია. ხატისკაცის სამსახურიდან გაშვების შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის ერთ-ერთმა წევრმა და კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა გელამ თივლიშვილმა პროექტი პროტესტის ნიშნად დატოვა. თივლიშვილი ამბობს, რომ მას ხატისკაცის გათავისუფლების შესახებ უფრო ადრე ჰქონდა ინფორმაცია და მის გასაშვებად ნიადაგი მზადდებოდა. ამ წლებში სააგენტო ინტერპრეს ნიუსის ოფისში სხვადასხვა მედია საშუალებების წარმომადგენლები ტელეკომპანია მაესტროს ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით პრესკონფერენციას მართავენ. დეტალებს ჩვენ უკვე შემდეგ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ქართულ ოცნებას კი ბათუმის მერია ევროპის მოედანზე წინასაარჩევნო შეკრების გამართვაზე უარი უთხრა. როგორც კოალიციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული, ბათუმის მერიამ უარი უთხრა კოალიციას იმ მოტივით, რომ ტურისტული სეზონის გამო ქალაქის ყველა ცენტრალური მოედანი და პარკი პირველიდან 31 აგვისტოს ჩათვლით დაკავებულია. კოალიციის წარმომადგენლები შეფასებით ეს პასუხი კანონიერი იქნებოდა, თუ ბათუმის მერიას 5 აგვისტოს ევროპის მოედანზე უკვე დაგეგმილი ექნებოდა კონკრეტული ღონისძიება. ასეთი ღონისძიების თაობაზე კი კოალიციისთვის მიწერილ პასუხში არაფერია ნათქვამი. რა ალტერნატიულ ადგილს თავაზობს აქციის გასამართად ბათუმის მერია ქართულ ოცნებას, ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი ისაუბრებს ბათუმიდან, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება. მოგესალმებით და გისმენთ. დოკუმენტი, რომელიც ჩვენ დღეს ქალაქ ბათუმის მერია მოგვაწოდა, ხელს ქალაქ ბათუმის მერი რობერტ ჩხაიძე ატერს და ამ დოკუმენტში წერია, რომ ყველა პარკში, სკვერში და მოედნებზე დაგეგმილია სანახაობითი ღონისძიებები, რომელსაც შემოქმედებითი კოლექტივები ჩაატარებენ. დოკუმენტში არ არის აღნიშნული, რომელი შემოქმედებითი კოლექტივები სად
Ամստադիոնսը չադարդես, դղես իսինի շեղտեն կալակ բատումիս մերիս արմումադգելեպս, դակ իդավերտ խոստխովես, սրոմ կալակ բատումիս ծենտրալու նատլշի գամող ուղոսմունից պել դետվատ էրիտորիա։ Իսին իտխովեն կոալիթյակարտուլ երտնեպիս ծավրեպի, իտխովեն անբանիս կոշկտան ստորետ իմ այմ տերիտորիաս հոմասը ծեղատքո են, չյան իմա ուրեբելիք ադրշի խայդավուս, այմ ամ ուկանը տերիտորիազը իտխովեն ակցիիս չատ արեպաս, դա Իդև էրտխել, դղես էրիլովիտ մի մարդավեն կալակ բատումիս մերիաս դա առոգործ կոլիթյա կարտուլի ոտնեպիս ծավրեպի անվովեն, իսինի մերիաս ամջերատ գապ տխիլ է բենրոմ կոլիթյա կարտուլի ոտնեպա խուտ ագվիստոս, բատումշիս Ախալի թորմեծ է բրունդ է բապիրդապիր է թերշի, մեդիաջ գուպ սախալի սամիս նեխավս կախի կալած է։ Նագրեպիս խոպիլի կապիտ միսադը կարտուլիոցնեպիս ձևրի սաղթան, Սանդրադի աշիրամ դերի մեսա ատիսկան մովլոբաշի մո Kartuli otsne bidan, baton murman manswa lideri ma muktes mitiche barom da musuli kavi. Ja komentar zgaget. Peso pela presponzende, te jurnaliste. Lota interesos medias. La tagari de pes sakutari sakheli da guari, qonala artao marto preskar da anakhevi ese kitkres. Ado kangalobs, ugeshinia sakutari sakmis keteba da anebe, tavi da nuaketeba mas. Rats ar gamugdis, aruna gaaketro, es chemir cheva. Ugaitvalisinem tsagadgebe. Pulistis qualaferi aruna gaaketo. Damnes gixtien. Դամնեզ գիստիանը կոնգրատուլի սիուժետ էպիս դա կամուծախ էպեպիս ես ասուլ էպլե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 պլ
მოგებულებას არ აქვს. მე როდესაც აიყვანეს ეს ზგარე, ხობიდან იღებდნენ ყველაფერს თუ რა ხდებოდა როცა და ამის ფიბას არ აქვს ეს დაფარი. ერთი საკუთრება, მაგრამ რა სიძლიერე ჩვენ ასე ქვეყანაში ცხოვრობთ, სამართლობა ქვეყანაში, მაგრამ ჟურნალისტებს ის ეწოდებათ, ეს არის შინა დასაქმებათა სამინისტროს ერთ-ერთი დამკვირვებლის თანამშრომლები, მაგრამ მათ ჟურნალისტები რო უწოდა ეს თემა საერთოდ ბათუმის საგრაბულო მენეჯმენტ სერვის დელფინარიუმთან ხელშეკრულება შეუწყვიტა. ამის შესახებ მენეჯმენტ სერვის ბათუმის საგრაბულომ ოფიციალური წერილით მიმართა. წერილში, რომელსაც ხელს ბათუმის საგრაბულოს თავმჯდომარე გიორგი კირთაძე აწერს, აღნიშნულია, რომ კომპანიისთვის დამატებითი ვადის მინიჭება სავალდებულო არ არის, თუმცა აღსანიშნავია, რომ ხელშეკრულების შეწყვეტა მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ მართველი კომპანია დაკისრებულ ვალდებულებებს არ ასრულებს. ბათუმის დელფინარიუმი მენეჯმენტ სერვის მართველობაში 19 წლიანი ვადით ჰქონდა და ეს ვადა 2050 წელს ეწურებოდა. აირაიმ ქვეყანაში მიმდინარე საშინაო და საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე მორიგი კვლევა ჩაატარა. კვლევაში ასახულია პოლიტიკური პარტიების რეიტინგებიც. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგები ქრისტიან დემოკრატებისთვის ცნობილია, თუმცა ის ერთიან ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულოცნებას შეერ არ უნახავს. აირაის კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 80%-ზე მეტი არჩევნებში მონაწილეობის მიღებას აპირებს. ამ ინფორმაციას სააგენტო პირველი ავრცელებს.
Politikur magartiane ba tetreb ma tavisupal ma sakartvelom da tradicionalist ma kavshir ma ke isarchevno garemostan da kavshir ebit sagange bo ganskhadeba garceles. Politikur ma mokavshir ebit ma shashpateba gamot ko isarchevno siepshi dargovebtan skhadeskhva partiis mimert dagisrebuli jarimebisa da media sashvelebebis mushaobastan da kavshir ebit. Temur sashieshvul ma kakha kukavam da akaki asatian ma agnishnes rom undoblobas utskhadeben saerteshoris organizatsiebis mer chatarebul klevebs romlebit sakartvelos realur surats arasakhos. Mokavshir ebit ma skhva opozitsiur partieebs gaertianebisgen ertian ni majoritarული სიის შექმნისა და ერთი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენისკენ მოუწოდეს. ჩვენს დამასახელებელ შეუიარაღებელი თვალითაც აშკარად ჩანს, რომ მზადდება არჩევნების ტოტალური გაყალბება. არ გამოურიცხავთ იმასაც, რომ სადღაც ქვეყნის გარეთ უკვე დაწერილია არჩევნების შედეგები. ჩვენ სოლიდარული ვართ იმ პოლიტიკურ ძალებთან და ვდგევართ იმ ხალხთან, რომლებიც თვლიან რომ ქვეყნის გადარჩენა სამართლიან, კონკურენტულ და მშვიდობიან არჩევნებშია. ჩვენ მოუწოდებთ აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ძალას თავი დავანებოთ ვიწრო პარტიკულარულ ინტერესებზე ზრუნვას და ყველას ვიწვევთ თანამშრომლობისათვის, კოორდინაციისათვის, რათა გადავარჩინოთ თავისუფალი არჩევნების შანსი საქართველოში. ქუთაისის მერი გიორგი თევდორაძე გორის უბნის მოსახლეობა შეხვდა. სამუშაო შეხვედრაზე დასახლების ინფრასტრუქტურული პრობლემები განიხილეს. შეხვედრის გასაშუქებლად მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მერის მისვლამდე რამდენიმე წუთით ადრე უცნობმა პირმა ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა იმ მოტივით, რომ მოსახლეობა კამერასთან გულწრფელად ვერ ისაუბრებდა შეხვედრის გაშუქება არის ურვა ქალაქის მერმაც. თუმცა გორის უბნელების თხოვნით მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი შეხვედრას ბოლომდე დაესწრო შეხვედრაზე ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. კონკრეტულად თქვენ რა ადგილას ხო? აგერ ხო თუმცა. აგერ ჩვენ როსევის ცხოვრ გზა რო არა გვაქვს. შეხედა გეკნებათ ბატონო. როდის გესმის? როდის? რამდენი ყოველი ჩაბახაზე ასია? კი. შეჩინებ დარების არ ხარ. კი. გამოდი ზევით ერთი ბოშები 800 და შილიშილები და შილები არა ისე რა თუ ადამიანი მე არ პირდება. ზეგარ მუშა შეხვედრა? ჩემს აზრით არა საინტერესო ტელევიზიისთვის. ისვენ. დაგნებოთ კონკრეტულ დაზექსებულ სურცაო. ხომ არა საჯარო შეხვედრა ხო? ეს არის შეხვედრა მოსახლეობის საქმეთა საჯაროა, მაგრამ ამ შეხვედრის ფორმატში არ არის გათვალისწინებული ტელევიზიით გინდა თუ რაღაც თემით, ეს არის მუშა შეხვედრა. გამოშვებას დღის სხვა ამბებით განვაგზობთ ქართველ მუსლიმთა კავშირის ორგანიზებით მარხვის დაწყებასთან დაკავშირებით ხელვაჩაურში საზეიმო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მრჩეველი ესწრებოდა, ასევე ყურანის მთარგმნელი გიორგი ლობჟაინძე და ქალაქ ინეგოლის მერი. რამადანი ისლამური კალენდრის 19 თვის სახელწოდებაა. ამ დროში განთიადიდან მზის ჩასვლამდე ყველა მუსლიმი მარხულობს. ამ დროს მუსლიმანები ყველანაირ საჭმელსა და სასმელზე უარს ამბობენ. წელს რამადანი 20 ივნისს დაიწყო და 19 აგვისტოს რელიგიური დღესასწაულის ბაირამის აღნიშვნით დასრულდა. ქართულ მუსლიმთა კავშირმა ორგანიზება გაუწია ირთარის ვახშარს, სადაც მოიწვია ისევე როგორც საზღვარგარეთიდან, ასევე საზღვრების საქართველოს ფარგლებშიგნიდან ქართველი მუსლიმები. მარხვა და რამადანის თვე მუსლიმურ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანი თვეა, როგორც ყურანშია ნათქვამი, ეს 1000 თვეზე უკეთესია და შესაბამისად ჩვენი ვალია მივულოცოთ მუსლიმებს ამ დიდი დღესასწაულის დადგომა. სოფლიოს რელიგიათა თანამეგობრობა სწორედ ამ ლოზუნგით 6 ივლისს ჩეჩნეთის დედაქალაქ გროზნოდან 15-კაციანი ჯგუფი იერუსალიმისკენ დაიძრა. გზატმათ ინგუშეთი, ოსეთი, საქართველო და თურქეთი უნდა გაიარონ. მშვიდობის მარში იერუსალიმში სრულდება, მსვლელობის მონაწილეები თბილისსაც ესტუმრენ. ორგანიზატორთა განცხადებით მსვლელობა პოლიტიკურ ხასიათს არ ატარებს, ის სხვადასხვა რელიგიური მრწამსის ხალხს თანამეგობრობისკენ მოუწოდებს. 6 ივლისს ჩეჩნეთიდან სტარტი მშვიდობის მსვლელობა მაიღო. აქციაში 15 სხვადასხვა ეროვნებისა და მრწამსის ადამიანი მონაწილეობს და მისი მიზანი რელიგიების თანამეგობრობის მიღწევაა. მშვიდობიანი მანიფესტაცია იერუსალიმში დასრულდება. დღემდე მსგავსი ხასიათის 11 მსვლელობა მოესწრო. ჩვენი მანიფესტაცია მშვიდობიან ხასიათს ატარებს. ეს უპრეცედენტო შემთხვევაა, როდესაც სხვადასხვა რელიგიური მრწამსის წარმომადგენლები ერთობლივ მშვიდობიან მსვლელობაში მონაწილეობენ. ჩვენი მშვიდობის მსვლელობა ჩეჩნეთში, გროზნოში დაიწყო. ფეხით ბევრი კილომეტრით გავიარეთ. ეს ძალიან სასიამოვნო გრძნობაა. მანიფესტაცია იერუსალიმში დასრულდება. აქციის მონაწილეებმა ანანურის ეკლესია, მლეთის წმინდა გიორგის მონასტერი და სვეტიცხოველი დაათვალიერეს. სხვადასხვა ეროვნებისა და რელიგიური მრწამსის ადამიანებმა ერთად მოვიყარეთ თავი იმისთვის, რომ რელიგიებს შორის მშვიდობა დავნერგოთ. ეს ნამდვილად საამაყო გრძნობაა.
პირველად მშვიდობის მარში 1995 წელს ჩეჩნეთის ტერიტორიაზე გამართა. ის ხალხს ომის შეწყვეტისკენ მოუწოდებდა. ორგანიზატორების განცხადებით შემდეგი მსვლელობა ესპანეთიდან რომისკენ უახლოვეს მომავალში დაიწყება. სოფელ შავშებთან გუშინ დაახლოებით 20 საათზე ოპელის მარკის ავტომობილს ცეცხლი გაუჩნდა მანქანაში. ხუთი მგზავრი იმყოფებოდა საბედნიეროდ. ცეცხლწაგებული მანქანიდან გადმოსვლა ყველა მგზავრმა დროულად მოასწრო. ინციდენტს მსხვერპლი არ მოჰყოლია. თბილისსა და მის შემოგარენში საგანგაშო ფიტოსანიტარული ვითარების გამო კი გარემოს დამცველები ხეების სასწრაფო წესით შეწამვლას ითხოვენ. ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის დამფუძნებელი ანა გაბრიაძის ინფორმაციით ხეების მასობრივი ხმობის მიუხედავად ვითარების შესწავლის მიზნით მერიას არავითარი კვლევა არ ჩაუტარებია. ალტერნატიული კვლევა არასამთავრობო ორგანიზაციის დაკვეთით დაავადებათა სპეციალისტებმა ჩაატარეს და სოკოვანი დაავადებების გავრცელების მაღალი მაჩვენებელი გამოავლინეს. გარემოს დამცველები ხეების სასწრაფო შეწამვლის მოთხოვნით მერიის წარმომადგენლებთან შეხვედრას აპირებენ. დაავადებებს წელდება ძალიან ჩქარა, ფიჭმარს მთელ თბილისში არის მოდებული. აუცილებელია ჩატარდეს სასწრაფო თხმელი ხეების მოჭრა, გამხმარი ტოტების შეჭრა და გატანა. უნდა შეიძამოს, ვეფიქრობ, რომ მერია წამოვა ამაზე და ექნება კეთილი ნება. ეს იქნება ძალიან კარგი ნამიჭი თანამშრომლობის. მომდევნო ხუთი დღის განმავლობაში საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ცხელი ამინდია მოსალოდნელი. გარემოს ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ მომდევნო დღეებში დასავლეთ საქართველოში საშუალო ტემპერატურა 33-38, აღმოსავლეთ საქართველოში, მათ შორის თბილისში კი 31-36 გრადუსი იქნება. 28 ივლისის შემდეგ შესაძლოა დასავლეთ საქართველოში ამინდი შეიცვალოს და გაწვიმდეს. აღმოსავლეთ საქართველოში კი მზიანი ამინდი თვის ბოლომდე შენარჩუნდება. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგზობთ გაფრთხილებას. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში სირიის ლიდერს პასუხისმგებლობა მოუწევს. განცხადება ბარაკ ობამამ საზღვარგარეთის ბრძოლებში მონაწილე ამერიკელ ვეტერანებთან შეხვედრის დროს გააკეთა. პრეზიდენტის თქმით, ამერიკა სირიის მოსახლეობას მხარს უჭერს. Today we're also working for a transition so the Syrian Gechem ushaobt rata Syrian khals uketesi momavali khondes da rezhimisgan gatavisubdes asades mier kimiuri araghis gamoqeneba ikneba tragikuli shetsoma ganvagzob tanamshomlobas mokavshirebsa da Syrian opozitsiastan rata Syrian khals qavdes iseti mtavroba romelis daitsas mat uplebebs sitsotskhles mshvidobas tavisubrebas da khirsebas Tleri Khanzari Safranget Espanetis sazgvarze chrdilo Kataloniashi stikias 4 adamiani sitsotskhle sheetsira Khanzarma imskhorpla mama da 15 tsqis khalish რომლებიც ცეცხლისგან თავის დასაღწევას კლდიდან გადახდნენ. ხანძარია ესპანეთის ყველაზე პოპულარულ კურორტ კოსტა ბრავასთან რეგიონში დამწერია 13000 ჰექტარი ტყის ფართობი. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას ვერ ახერხებენ, ასობით ადამიანი თავში საფარში გადაიყვანეს. ხანძარია ხორვატიაშიც ცეცხლის საზღვაო საკურორტო ქალაქებთან ახლოს გაჩნდა. სტიქიის ზონიდან 15000 ტურისტის ევაკუაცია მოხდა. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას მეორე დღეა ცდილობენ, თუმცა ძლიერი სიცხის გამო ხანძრის არეალი ფართოვდება. ადრიატიკის ზღვის სანაპიროდან მოსახლეობისა და ტურისტების ევაკუაცია დაიწყო ქალაქ სელსესთან. ხანძარმა ათასობით ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. მეხანძრეებთან ერთად ცეცხლის ჩაქრობას ადგილობრივები და დამსვერებლები ცდილობენ. აქ დასასვენებლად ჩამოვედით, მაგრამ იზოლებულები გავხდით ხანძარს ვებრძოლოთ. სანამ მეხანძრეები მოვიდოდნენ, ერთი საათის განმავლობაში ჩვენი ძალებით ცდილობდით ცეცხლის ჩაქრობას. ხანძარი რომ ჩაგვეკრო, ყველამ სამუშაო მიატოვა. ერთობლივი ძალით ვცდილობს სტიქიასთან განკლავებას. ცეცხლი ქალაქ ჩრიკვენიცას უახლოვდება, რომელიც ძალიან მჭიდროდაა დასახლებული. ძვირი ქარისა და სიცხის გამო ცეცხლის არეალი ფართოვდება. კვამლის გამო კი ზღვის სანაპიროსთან მდებარე საავტომობილო მაგისტრალზე მოძრაობა დროებით აიკრძალა. ცეცხლის ჩასაქრობად ამ დროისთვის 40 მეხანძრე, 13 სახანძრო ავტომობილი და 3 თვითბრინავია მობილიზებული. ვიმედოვნებთ, რომ ხანძრის არეალის ლოკალიზებას მალე შევძლებთ. სავარაუდოდ საღამოს სიტუაცია გამოსწორდება. ხანძრის შედეგად ბოლო მონაცემებით 14 ადამიანი დაშავდა. 5 მათგანის მდგომარეობა მძიმეა. ჰონგ-კონგს თხოვ ძლიერი ტაიფუნი დაატყდა თავს. სტიქიის განმეორების საშიშროების გამო დღეს ქალაქში მაღაზიები კვლავ დაკეტილია. 15 ფრენა გაუქმდა, ხოლო 200-მდე გადაიდო ტაიფუნმა. ხეები მოგლიჯა და ქალაქის ინფრასტრუქტურა დააზიანა. ძლიერი ქარისა და გადაუღებელი წვიმის გამო შეფერხებულია პორტების მუშაობა. სინოპტიკოსები ტაიფუნის განმეორებას არ გამორიცხავენ.
პირველი ამერიკელი ასტრონავტი ქალი სალი რაიდი კი 61 წლის ასაკში კალიფორნიაში კიბოს დაავადებით გარდაიცვალა. სალი რაიდი 1983 წელს შატლი ჩელენჯერით გავიდა ორბიტაზე, ხოლო მეორე გასვლა 1 წლის შემდეგ განახორციელა. რაიდი წლების განმავლობაში ნასა სპეციალურ თანაშემწედ მუშაობდა გრძელვადიანი და სტრატეგიული დაგეგმვის საკითხებში, შემდეგ კი სტენფორდისა და კალიფორნიის უნივერსიტეტებში მოღვაწეობდა. Da gamshobis bolos kidev ert informatsia ardgeni tsals metskhret tardeba festivalshi monatsileoba sakartvelos qvela regionis qvela rayonidan chamosuli folkloruli ansamblebi igeben tsleondeli tseli uskhveli monatsileobis simravlitats gamoircheva gushin sagamos maqurebli sinashe aqaris samskhe javakhetisa da kvemokartlis zarmomadgenlebi zarsknen es iqo androistvis bolo informatsia molinata ganvitarebit zustad 15 saatze ubrundebit pirdapir etershi dagvelodet.